მოგეს ამბი ჩემი ფილფასები და ჩემი კარგება, ჩემი მშვენიერება. Ოდე დღეს გავაკეთე ისეთი გაშლა, რაზე მისი იდუმალი ფიქრები. Იდუმალი ფიქრები თქვენს რა თქმა უნდა, თქვენ სიტუაციაზე. Ой, აი ნახეთ, რაღაცა გული გადატრიალდა, რაღაც ნერვიულობს, ნერვიულობს ჩემი ბიჭი. Ვედავ თქვენ რა ხდება. Როგორ გადმოხდა, გადმოუვარდა გული ადამიანს ნერვიულობით. Განახოთ ახალ სიგნიფიკაციას გავაკეთეთ მე. მიხვდებით თქვენი ნერვიულობის ეს პარტნიორი არ არის თქვენი, ხო? Так, პირველი ჯანი ჭირდება დედოფალი. Აჰა, ვინც გამოვა. ვინც? Აჰა, აჰა. Აგეთ თუ გამოვიდე პირველი ხმალების მეფე. Ну, ხა შეიძლება სამსახურში იყოს. Даже ესეც კი ისე რაც უწყვეტ მოდის რა, ხა შეიძლება იმ მომენტში, მოცემულ მომენტში. Ან რაღაცა პრობლემები აქვს ამ ადამიანს საბუთებთან დაკავშირებით, შეიძლება სამსახური სჭირდება რაღაც ახლა ჩვენ მაგის ენერგიას ახლა ვნახულობთ, ხო? რაღაცა საბუთი შეიძლება ელოდება ეს ადამიანი, ან სასამართლოს გადაწყვეტილება შეიძლება, ეგაც შეიძლება იყოს ახლა მაგის ცხოვრებაში ესეთი მომენტები. Ან შეიძლება ამ ადამიანმა დაასრულა რაღაცა პერიოდი თავისი ცხოვრების, შეიძლება დაუშვათ განკორწინება არის ან მაგდაგვარი რამე და ახალი ეტაპი რაღაც იწყება მაგის ცხოვრებაში. აქ ეგეთ მომენტი შეიძლება იყოს. Ну а карис, როგორი ситуация, ეცეთ, ამ ეს ადამიანი უყურებს მართლა მას აქ უფრო ვისი სიტუაცია შეიძლება იყოს, ხო გეუბნებით? Ანუ ვიზე იქნება საუბარი, ადამიანი, ეს ადამიანი ახლა იყო ადრე შეიძლება ქორწინებაში დაასრულა იქ. Შეიძლება დარჩა შვილი, ან შვილები იქ. Მაგრამ აქ არის უფრო გააშორება და ახალი რაც გითხარი და აი ნახეთ, ახალი შანსი მაქვს. Ro, anu akademianik ise mzat aris ro ojakhis sheknas sheizleba iseti situatsia aris rotsa da ushot adamiani an didi khania rats uko tvkat kha marto aris da uko mzat aris ay ak imena iseti adamiani aris romelis namdilot miistrapeba rame anu didi khani velodebodi me ay iseti sikvaruli დიდი ხანი მინდოდა, დიდი ხანი შეიძლება ადამიანი მართლა ელოდებოდა რა ესე თავის შანს და ეხა ნამდვილად ნუ აქ გოგობა გიორგნებით აქ პოზიცია ესეთი ადამიანის რომელიც შეიძლება იყო ადრე ურთიერთობაში და ასრულა ეს ურთიერთობა და ეხლა მაგას მისცა სამყარომ ახალი შანსი რომელიც მაგ ელოდებოდა კაი ხანი ელოდებოდა და მზად არის რომ უკვე ამ სიყვარულის აი სიყვარულს შეხვდეს რა, ანუ სიყვარულისკენ წავიდეს, ანუ აქ არის ეგეთი პოზიცია რა. ეგეთი პოზიცია. სადამ ყავს გოგო? კი, ანუ ეს გულის ტკივილები აქ ძალიან რთული პერიოდია გამოვლილი ამ ადამიანის ხოთ შორის, ძალიან ტკივნეული, ძალიან ბევრი გულის ტკენა ქონდა, მაგრამ მაინც თვითონ პიროვნება არის ძალიან მხიარული ისეთი, რომ აი ყველანაირი ეს ტკივილი რაც არის შეიძლება ვერავინ ვერ ეტყოს რომ აი ამ ადამიანს რაღაც აი ეგეთი, ანუ აი რომ მოусმინო ამას, ხო, გაგიჩნდები, შეიძლება თქვა რომ ერთად შემო ამდენი რაღაცა ვაფშე არ გეტყობა, შენ დინ ხარ რა. იმიტომ რომ სულ მხიარული არის, სულ რაღაცნაირად სულ იცინის, სულ მაგრამ მე შემიძლია ეგეთქრა თქვენ ეგეთი რაღაცა რომ საერთ ადამიანი რომელიც ბევრს იცინის, ეს არ ნიშნავს რომ ეს არის სულელი. ეს იმას ნიშნავს რომ ადამიანი ცდილობს მასე ადამიანს თავისი ტკივილი სხვადასხვა, ეს არის ძალიან ხშირი შემთხვევა და აქ ზუსტად ეგეთი ადამიანი რომელიც ახლა ბევრი რამე გადაეტანა, ბევრი გულის ტკენა შეიძლება სიყვარულშიც ქონდა გულის ტკენა, შეიძლება საერთოდ ცხოვრებაში ბევრი გულის ტკენა ქონდა ამ ადამიანზე ბევრი რთული პერიოდი, მაგრამ მან ეს დაასრულა, გამოვიდა თვითონ თავისი შრომით, თავისი თქვათ ადგა გადაერთო სხვა ситуация, ну, а как ла
გამოვიდა თვითონ გამოვიდა ეს ადამიანი ამ სიტუაციიდან და ყველაფრის მიუხედავად სიყვარულისკენ არის მისწრაფებული მზად არის ახლა მე მაინტერესებს აქ გოგოს რო გვაჩვენებენ გოგოს სად არის იმიტომ რომ ამას უნდა იცი რა აქ ესეთი პიროვნება არის თვითონ რომ ამას სიყვარულის გულისთვის აი უჭირს ძალიან არ შემიძლია აი ახლა რა თქმა უნდა ყველა ნორმალურ ადამიანს უნდა რომ ყავდეს გვერდით ადამიანი რომელსაც ეყვარები და რომელსაც უყვარხარ ხო და ანუ ამ ადამიანს ეს არის იმენა იცი რა არის და შეიძლება როგორ კი ფინანსური მდგომარეობა ყველასთვის მნიშვნელოვანია მაგრამ ეს ადამიანი ვერ გრძნობს კარგად თავს თუ არ აქვს აი ეს იმ სიყვარული მჭირდება მინდა უყვარდა აქ შეიძლება ბევრი დაგროვილი სიყვარული ქონდეს ადამიანის გულში რომელიც გაცემა უნდა ეგეთ კი აი თან რა არის იცით დედაცა და ყავს დედოფალი აქ შენ ჩემო ძირფას შემგედამე ნახე მაგრამ ხო ნუ აქ უფრო იმას მიუყვება რომ ამას მართლა შეიძლება იგას გვაჩინა შვილი ყავდეს ვთქვათ ჯახში დამჭა შვილი რომელიც ახლა კი ბატონო მნიშვნელოვანი მაგრამ პლუს თუ დაურსა ხალ სიყვარულზე ვილაპარაკო და აქ ახალი სიყვარული არის რომელიც ახლა ანუ როგორი პოზიცია აი აქ გოგო ისეთი პოზიცია არის ადამიანის რომელიც სერიოზულად არის განწყობილი მე აქ არ შემიძლია გითხრათ რომ ეს ადამიანი აქ თამაშობს ეს ადამიანი აქ რაღაც მერყეობს ან თქვა ახლა არასერიოზულად უდგება საქმეს არა აქ არის ადამიანი რომელმაც ახლა მართლა კიდე გვიმეორებ ბევრი რამ გადაიტანა ბევრი ტკივილი ქონდა მაგრამ ეცადა რომ თქვა ახლა ყველანაირად თქვა რა კიდე მომცადა სადღაც ისე იყო ინტერესებდა ერთი მეგონი და სადღაც შეიძლება წავიდა ეს ადამიანი იმ რა თქმა უნდა აქვს თუ просто მოდის ინფორმაცია ხო შეიძლება სადმე დაჟე გადავიდა ეს ადამიანი გაიგეთ მაგრამ რა არის ისეთ აი აქ პოზიცია ადამიანის ეგრევე მაჩვენა თავი იმპერატორად აა აქ ირ არის ამას ვეძებდი ხო ა თავისი ცხოვრება სადღაც სხვაგან დაიწყო ამ ადამიანმა ნახეთ აი ეს მაინც მინდოდა ეს მოდიდა ინფორმაცია ანუ რაღაცა პერიოდი ცხოვრების დასრულდა და ეს თავისი ცხოვრება გააგრძელა სადღაც სხვაგან გაიგეთ შეიძლება თქვა ეს ადამიანი ასაზღვარგარეთ წავიდა ან სადმე მაგრამ აქ არის როგორი მომენტი აღარ მინდა მე ახლა ეს გართობები და რაღაცები აქ ადამიანს უნდა ნორმალური მყარი ურთიერთობა ურთიერთობა რომელიც მოუტანს მაგას აი ოჯახსაც ოჯახურ თემებსაც სადაც იქნება როგორ ანუ ორივე ერთმანეთისთვის იქნებიან მნიშვნელოვანი ძვირფასი რო არ იქნება ეს ანუ მზად არის ეს პიროვნება იმისთვის რომ სერიოზული ურთიერთობა შექმნას მართლა აქ უკვე ну მეტყობა ანი გულავა кай ხანი უკვე თქვა თუ დაუშვა განკორწინება ქონდა რაღაც მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვხედავ რომ აქ ადამიანის ეს კიდეც ეს ახალი თქვა ურთიერთობა რო დაიწყო უნდა ამას შენარჩუნება მაგრამ კიდე ერთი მომენტი თუ ამ ადამიანს მართლა ყავს შვილები ამ მაგას ეგაც უნდა რომ მაგათანაც შენარჩუნება ქონდეს ურთიერთობის ყოველ შემთხვევაში ისინი ჩემები არიან და თქვა დახმარებაზე ან ისეთ რამეზე უარს ეს ადამიანი არ იტყვის არ იტყვის და ნახა კიდე ერთი მომენტი არის შეიძლება კიდე უნდოდეს შვილის გაჩენა ამას კიდე თქვა შეიძლება ну ხა საჯარო გაშლა მეტო მე ყველა ვარიანტს გეუბნები თქვენ შეიძლება ეგეთი მომენტიც აქ იყოს ახლა ვიდეო ფალე მანა აჰა აგერა ფალს ну აქ ახლა ნახეთ რა შემიძლია გითხრათ თქვენ პრინციპში მოდი ხარ ერთი და ეგივე ენერგიებში იცით როგორ აქ არის გოგო აქ შეიძლება იყოს ორი ვარიანტი იმიტომ რომ მაინც საჯარო გაშლა ხა ეს რო იყოს დაუშვით ესეთი პოზიცია რომ არა თქვა ახლა კი ბატონო ეს არის თქვა გაშორებული არის ცოლს თავისუფალია ახლა მეც მასე ვარ გაშორებული ვარ თავისუფალი აქ შემთხვევაში მე გეტყოდე თქვენ რომ ეს არის ანუ თქვენ
ნახეთ მისთვის ახლა მის ძალაუფლებაში ყოფთ ეგ არის თქვენ ძალაუფლებაში მიუხედავად იმისა რომ თქვენ ჯერ აი აქ ნახეთ თვითონაც არა გადაწყვეტილება ჯერ ბოლომდე მიღებული ხართ ცოტა ცივ ენერგიებში რომ გითხრათ რომ არიქა და გული გადაუშალეთ და მთლიანად ახლა დრო პირველი დედოფალი ყოველთვის ის არის ისეც ვინც უყურებს ხო ხო გაშლას და აქ ძლიერი ხალი აქ ხალი რომელიც თვითონ ქმნის თავის ცხოვრებას აქ არის ისეთი გოგო რომელიც ახლა ამასაც ან განკურწინება ან ქრივი იყოს შეიძლება იყოს ეს გოგო ნუ ყოველ შემთხვევაში ბევრი რაღაცა აქ გადატანილი ამ პიროვნებასაც და ასე ადვილად ახლა ну а верхснис ასე თქვათ გულს ხო და თუ დაუშვათ ეს ორივე თავის უფალი ხარ ესე იგი ჯერ მასეთ ენერგიებში ხარ და ეს ბიჭი უკვე თქვათ უკვე მოლბა და თქვენ ჯერ არა თქვენ ჯერ რაღაც პოზიციას იცავთ ჯერ ახლა შეიძლება მომენტ თქვენ დაბავთ სიტუაციას თუ უკვე დაიწყო თქვენი თქვათ ახლა მიმოწერა იმიტომ აქ ურთიერთობა უფრო შეიძლება იყოს მანძილზე ანუ ახლა თქვათ ახლა ერთად არა ხარ თქვათ იმიტომ რომ აღნახეთ რამ ხლა მანძილი არის ხო კიდე ну ხოლა აქ იცით რა არის მაჩვენებს უბრალოდ კი აი გინდათ ხო გოგოს უნდა ურთიერთ მაგრამ შიში აქ ძალიან დიდი რომელიც ვერ რომელიც არ აძლევს საშუალებას რომ გადაწყვეტილება მიიღოს არ იცის საწავის არ იცის რა გადაწყვეტილება მიიღოს არ იცის რანაირად იმიტომ რომ აქ შეიძლება დიდი ხანი მარტოც ახართ ხო სიტყვაზე ან ურთი არა გაკეთყობა კარგი წინათ რაც იყო თქო ურთიერთობა ან რაღაცა კარგი ხო კარგი მოგონებები კი არის შეიძლება მაგრამ ну ყოველ შემთხვევაში ისეთი ის გამოცდილება ხო არ გაძლევთ თქვენ საშუალებას რომ უცბად გადაწყვეტილება მიიღოთ და თქვა უცბად ამ ადამიანს გული გადაუშალოთ აი ეგეთ რა ხდება ამ დროს გინდათ მაგრამ ჯერ შიში გაქვს არიცით ეს არის სეტყვილის შიში ამ შემთხვევაში როცა ну ახლა იცით რა არის როცა შენ ახლა მე ყოველთვის მაგას გეუბნებით რომ არ არის საჭირო შე სიყვარული და ურთიერთობა არ ნიშნავს ну ეს არის ერთი და იგივე რა სიყვარულია ურთიერთობა ვიღაცა პიროვნებასთან ეგა სხვა ახლა აი ამ ადამიანს ტყობა უკვე ეს პერიოდი გამოვლილი აქვს და უკვე მზად არის რომ ურთიერთობა შექმნას თქვენ თვითონ ქმნით რაღაცა დაბრკოლებებს რომელიც პრინციპში აღარ არის კაი მოდით აბა ვკითხოთ ახლა მისი საიდუმლო ფიქრები თქვენს რას ფიქრობს ახლა ეს პირო თუ იცანით ეს თქვენი სიგნიფიკაცია ნახოთ ახლა რას ფიქრობს ეს ადამიანი და არ გეუბნებათ ის საიდუმლო ფიქრები ნახოთ ახლა რას გეუბნებათ რაზე ფიქრობს ну а карис другой ситуации это შეიძლება აქვს რამე პრობლემები სამსახურში და არ გეუბნებათ შეიძლება და уже ту манзилзе ხარ და მაგას თქვა ხა თქვენთან მოსლაული და ჩამოსლაული და თქვენი ნახვა არის რაღაც დაბრკოლებები რომელიც ახლა არაძლებენ საშუალებას მაგას რომ გააკეთოს ის რაც უნდა შეიძლება აქ ადამიანი მართლა ადამიანს შეიძლება კონდეს ბევრი პრობლემები სხვა და შორის ფინანსურით შეიძლება კონდეს პრობლემები და თვითონ ახლა მე თვითონ გადავწყვეტ და არ გეუბნები საერთოდ ახლა გგובה მინდა გითხრათ რომ ბიჭებს ნორმალურ კაცებს ასე ვთქვათ ბუნებრივად აქვს ის რომ ეგენით ქალს არ მოახვევენ ბევრ პრობლემას და თქვენ ნუ წყინთ როცა ეკითხებით აი მითხარი და რა გჭირს და როგორ არ გეტყვის იმიტომ რომ თქვენ თუ შეგიძლიათ რომ გადაუწყვეტოთ ეს პრობლემა გეტყვის თუ არ შეგიძლიათ არ გეტყვის და იმიტომ რომ ახლა ну თქვენ აი რასაც იტოთ ვაიმე დედავჩემო რა გავაკეთო ასე ხო არა ეგენი მიდიან ახლა კაცურად არის ადამიანები ვინც გადაუწყვეტოს მაგას ამ სიტუაციას და
ამიტომ არის რომ თქვენი გაინტერესდეთ ბავშვთ ახლა ადამიანი არის ახლა თან ნუ ხმალების მეფე ცოტა ისეთი ტიპაჟიც არის რომელიც ახლა შეიძლება ბევრ ამის არ გეუბნებათ ხო ანუ იკეტება ეს ადამიანი ხო და ამიტომ გაინტერესდა ვაიმე რატო შეფიქრდა ვაიმე რატო ზის ახლა ეგა და მე შემიძლია გითხრათ რომ შეიძლება კაცი მოვიდეს იდაჟეს ტელევიზორთან ჩართოს უყუროს და ტელევიზორს უყურებს, მაგრამ ვაფშე არ უყურებს, ამ დროს ფიქრობს ეგა. შეიძლება ტელეფონი ეჭიროს აი ეს ხელში, ხო? მაგრამ რაღაცას აი ეს უაზროს ჩლიდეს, მაგრამ არ უყურებს, მაგასაც არ უყურებს, აი ეგეთ. რომ დაუძახოთ, შეიძლება ვერ გიპასუხებს ეს ადამიანი. ანგეთოს, ხო? ა, ხო, რაღაც უაზრო კითხვა ეს არის. იმას ნიშნავს, რომ ეს ფიქრობს, მაგრამ ახლა გოგოებს ძალიან კარგი ისა გვაქვს ჩვენ. უცბად უიმე ვიღაცა ყავს არ არის ყოველთვის ის ვიღაცა ყავს შეიძლება პრობლემა აქვს მაშინ რატო არ მეუბნება იმიტომ არ გეუბნებათ რომ თქვენ არ შეგიძლიათ არანაირი დახმარება მაგ შემთხვევაში და კაცი არ არის ეს რომ დაგიჯდეს და დაგიწყოს ტირილი და აი ეს და ის არა ეგე ჩვენ გოგოებმა ვიცეთ და ქალს დაურეკავდა და უშოთ ახლა მოუყვებით ხო ეგ ესეთია ასეთია ბიჭებმა მასე არ იციან ნორმალურ შემთხვევაში, ამიტომ არ ელოდოთ თქვენ კაცისგან რომ ადგეს და მოგიყვეს თქვენ სიყვარული. იმიტომ კი არა, არ გენდობათ, იმიტომ რომ თქვენ არ აგაქდეს ეს ამოცემულ სიტუაციაში, თქვენ ვერ შეძლებთ მაგის გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, ზედმეტი ლაპარაკი და ზედმეტი აჰ, ოჰო. Ну, თქვენ ახლა რას ეთქვით, რომ აი ახლა რო ეთქვა, ხო, უფრო გაუგებდი და მეც ხო არ დაუწყე. თქვენ დაიწყეთ რა, რა შემიძლია დაგეხმა, რა უნდა დაეხმარო თქვენ კაცს. ანუ ეს ისეთი თემა არის, უბრალოდ იცოდეთ რა, რომ არ არის ყოველთვის ადამიანი ვერ არ გეტყვის თქვენ იმას, რომ როცა საჭირო იქნება და იცეს, რომ 100% თქვენ რა უნდა არის თქვა, ან საშუალება დაეხმაროთ. ეს ბაკ სიტუაცია კი ბატონო თუ არა და არც ღირს ნერვების შლად всё так კიდე მაგის ედუმალე ფიქრები აბა მითხარე ну ამას რა უნდა ეძეთ რომ ახლა ყოველ შემთხვევაში ჩვენ თქვენზე ვიკითხებით ხო ამ ადამიანს უნდა აი იმენა ბედნიერება ბედნიერი ოჯახის აქ ბედნიერი ოჯახის შექმნა ან ბედნიერი ერთად რო ვიცხოვროთ ისე რომ აი კარგი ურთიერთობა ესეთ რა არის აი აქ როგორი განწყობა მოდის იცით აი თითქოს როგორი პიროვნება რომელსაც უნდა რო იყოს აი ერთმანეთის გაგება რო ერთმანეთს ყველაფერი მოუყვეთ დაველაპარაკოთ ანუ თბილად კარგად აი სახლში რომ მოვალ თბილად დამხვდებიან ხო თქვათ მეც ხო ყველაფერი გავუკეთ რა აი ბურიც კონდეს სიტყვაზე ხო საჩუქრებიც მინდა ვაჩუქო მინდა ვასიამოვნო ხო აი აქ ეგეთი რაღაცა და შეიძლება ხო ну გააჩნია თქვენ რა სტადიაზე ხართ და შეიძლება ამას არ გეუბნებათ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან უნდა მაგას და ამას ჯერჯერობით შეიძლება ბოლომდე ვერ გიხს ну ვერ გეუბნება შეიძლება ეს უბრალოდ ну ზოგ შეიძლება კიდევაც უთრა და ზოგს არ მაგრამ ეს უნდა მართა თქო ეს შეიძლება იმ შემთხვევაში რომ დაუშვით ახლა მასე მეუბნება და მართალია აქ საერთოდ მანქანის ყიდვაც უნდა მაგრამ ჯერჯერობით კიდე არა აქ საშუალება და შეიძლება არ გეუბნებათ რომ აი ძალიან შეიძლება ბევრს შრომობს იმით რომ მანქანის ყიდვა უნდა ეგეთი ან დაუშვოთ სადმე წასვლა თქვათ მოგზაურობა შეიძლება იყოს ეს არკანი ხო და ანუ აქ ისეთ არის აი თბილი ნორმალური ურთიერთობა მინდა პლუს კიდე ამას ხათაშორის ფიქრობ სამის ნუ აი საიდუმლო აქ იქნება როგორი და თუ არ ქონდა თქვენ ახლა ფიზიკური ურთიერთობა უნდა რომ კარგი შეთავსება ქონდეთ მაგ თემაშიც გაიგეთ იმიტომ რომ აი ნუ მაგ ეს თვითონ ახლა გვერდხების ისე რა ქვია მეფე ანუ ამას უყვარს ეს თემა ძალიან და უნდა რომ თქვენ მანდაც მაქსი თემაშიც იყოთ ძალიან ძალიან კარგი შეთავსება ქონდეთ გაიგეთ ისეთი რომ აი ერთად აფრინდეთ რა აი ნიშნელოვანია მაგის შეება მაგას არ გეუბნებათ რომ ამაზე ვფიქრობ აბა როგორ ვიქნებით რანაირად ვიქნებით კიდე და ეს ცალკე მომენტია ქალღას საიდუმლო მოდით კიდე ვფიქრობთ ახლა კიდე საიდუმლო
scrisă să ai Domnul. Nu, ac și eleva tu vimes actia actualuri ikneba. Tu da ușe da ursul de bet, șulis gacina sunt, dar tot când șuli gaucina, tu da ușe tru au ai tu da ușe o situație imisiron. Ai da ușe tu când ha da ursul de tot, arici te ha rocuri reacție ikneba, ho, ai amas e magalet escet usuvar saborce, colavari ancera, tu da ușe tu când martla ageti momente gekneba. Kide raske upnebat, ak sheidzleba. Ну, амас ра арис, ецит киде гетквот эхла, ак ам адамянису ძალიან მნიშვნელოვანი, ту раме усиамоунеба ткен кондат, раме усиамоунеба ан даушет эхла. Ну, араса сиамону саубари ту конда ткен, да уже троте схватс да эс сит ам ситуациям да уже цуди рам моахтина, хо. Ай эсет сехла ундеру эс дасрулдес. Кидер арис, эцит ай раме гаугебруба, раме ткуили, раме ай русотарис недосказанность, ану руца булом дейт манит рахаца арут хари, ай эсет Arunda magas romoctes, gaike, anu certile unde rudauzos, colanaria, este tot cu atara sa siamono, temes, nu e ca actul da ușo tehla, șelibat cu un dubar cu un tamadamia, mislim, martolo, anda ușo trahat se este ara sa siamono situație, mohta amas cu un roz da srude, sa nu agar minde magazin la parachet, gaike, da minde da srude, sa nu tu cu at șelibat cu un arendobit, anda, nu tu cu atehla. Cuta uhășa ceilalba utharit, nu ac ceilalba da ușu tu ara sa siamon urami situația kondat, amas arunda magazin la parake. Ahar minta ura, ahar minta, arm siamon lebs magazin la parake. Vse, me tui an, me tui ton magaz muli, magam șentan me amaze saubari, ahar minta. Ai get? Anu colușin tovași, ai, nu, nu. Mihtu betkun, tu gaptu gătii seracura. Aqui deba mna khot misi pikrebi. Kite, kite, kite. Nu a caris rogori situație, zet kide ra unda magaz da. Unda magaz, zet rogori, ai ak... Bevri gegme bi aks, ra, bevri pikrebi aks. Rasarge obnebat kide. Ubrod sheileba tkvat ekhla ragatsa ekhla amat abze ar sheudzlie gaaktus bevri ram imisatis ro tkven iqot bednierat nu gakharebuli ra daushvat ekhla egeti momentits aris ra. Kho. Kide ra aris itse tak rogori situatsia sheidzleba iqos iseti momenti. Tu da ușo am adamians, tvat, i, nu, im, nu da ușo tăha gangorzi nebuli, ce nu poți să ha? Da, aris da ușo tic dar ce tu ca ce nu hot cu troșuili să se gea, nu știu ce va copilit solid se pas. Da, acrogori situații, amagi se țarie în rtuli aris, is moment era, anu escali ai tvirtivitades, ra, es, da, es, ama sarge ubne, patra, emitem romet, coba, neha, i ca ți hoza ceroa, ha. Ano rogur aris, etsit rom ekhala getqot. Kho. Ano verge argeobneba sheileba ro ar minda saertot aranaeri komunikatsia im galtan, davis qopel tsoltan. Ubrod sheileba am temaze tkon ar laparakobt bevrs, ar laparakobt, imito rom magas arunda rom ik rame urtirtoba tvat gakrzeldes magram ravkna es chimi ik tuda ush magas darcha shvilebi ano roguri tema etsa saytot agar davelaparakeba da ar dave kontaktebuda es vapshe agar minda ra is ro magam tvirtivit aris ega chimi da var ai ravkna ra gavaketo isidats ar shemizle ro sumtliant movisro da am adamians ar velaparako da ar viurtirto imitro ik mag იქ შვილები ყავს ამ ადამიანს, იქ რაღაცა სიტუაცია არის ესეთი, რომელიც არ აძლევს მაგას საშუალებას, რომ საერთოდ არ ეკონტაქტოს, მაგრამ ამ დროს
აი ჩემი ნება რო იყოს საერთოდ არ ჩქავიხედავდი მაგ ადამიანის მაგრამ არ გეუბნებათ შეიძლება მაგას რომ გული არ გატკინოთ თქვენ მაგრამ და სხვადასხვა სამისიც ახლა ნუ ერთგვარი შიშით საკროთ მაგის გამო თქვენ ახლა ну самомавло да ушут ехла ар гагепучтес уртиертоба имис гамо ро ай эс эс твиртевит адес эс кхаре ра хохтевит ту да ушут кое негати ситуация гаут киде ну киде рас рас э киде ай нахте суку ткен хат киде имас ар геубнеба шеба геубнеба тро ძალიან ძალიან гелудеба ткен шехват рас гелудеба ткенс მესეჯებს ელოდება თქვენთან მოსვლას და იმით რომ ეს უნივერსალური არის მაგის ეს ურთიერთობა ძალიან ძვირფასი და ამის ეს ადამიანი თქვენ მაგას აღელვებთ როგორც ქალი როგორც ეს ისეთი პიროვნება რომელმაც მართლა რა სექსუალური ენერგიები ყველანაირად რა და ამას მართლა უნდა რომ თქვენთან ოჯახის შექმნა. Ну სერიოზული ურთიერთობები ცუმცირი რა რომ ერთად ვიცხოვროთ, ერთად ვიყოთ. აი აქ ეგეთი ისტორია არის ჩემო ლამაზო. პრინციპი ასეთი მაგისი ფიქრები თუ იცოდეთ კარგი ეთქვა და აგერ გითხარი და გაგიმხიდე და იმედია დაგეხმარათ ეგაც რამეში. მე კი კაკოცით ბევრი მიყვარხარ ძალიან და გისურვებ როგორც ყოველთვის ბედნიერებას და ყოველფერს კარგს და ჯანმრთელობას ხო გახსოვთ.